ნამდვილად არ არის. იმუბანი სადაც მომცხოვრობ ყოველ შემთხვევაში არის. ეს გამორიცხული. ჩვეულებრი როგორც იყო ისე. რაც იყო იმაზე უარესი არ ყო. ძალიან გაიზარდა. მე მგონი არა, უბრალოდ ძალიან ხშირად აჩვენებენ ამას ტელევიზიით და პირველ და მეორე ნიუსებად არ უნდა გადიოდეს. არ მქონია ურთიერთობა და ვერ გიპასუხებთ. ძალიან გაიზარდა ჩემი აზრით. და საშიში მომენტია, ანუ ადრე არ იყო ესე და ეხა ძალიან არის. ჩემთვის პირადად იგივე სიტუაციაა, როგორიც იყო გასულ წლებში. რა ვიცი, ტელევიზორს თუ დაუჯერებთ გაიზარდა. ტელევიზორში ასაც აჩვენებენ, ალბათ გაიზარდა. არ ვიცი, ალბათ უცვლელი. არ გაზრდილა. გონი არა, ის იყო რაც არის და იქნება ალბათ ყოველთვის. ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ მე მგონი გაიზარდა. დიახ, გაიზარდა. არ მგონია. მე მგონი კარგად მუშაობენ. კი, გაიზარდა.